Ასე ჩვენ მთელი წლის განმავლობაში თქვენთვის ვაკეთებთ. ახლა კი დადგა დრო ვნახოთ ტელემედის არქივის ყველაზე საინტერესო მასალები. ჟურნალისტები კადრს მიღმა ხშირად ჩვენს კოლეგებს საკმაოდ სასაცილო ვითარებაში უწევთ მუშაობა, თუმცა ამ ყველაფერს ისინი ტელემაყურებლების შეუმჩნევლად ახერხებენ. 31 დეკემბერს ჩვენ თავს უფლებას ვაძლევთ თქვენ ჟურნალისტების უხერხული მომენტები გაჩვენოთ. ვის რა გადახდა 2000 წლებში, ნახეთ ქრონიკის გუნდის კურიოზების პირველი ნაწილი. მარი კუბლაშვილის სიუჟეტი. ბუდე არწივია როგორ ისმის. Буде арцевиво. Буди мидис უკვე. აი მე ის დამავიწყდა ტურიზმზე გაჭრა რო არ არმევასება კამერის კანკარი. ალბათ სიჩუმე იყოს ბიჭებო. TV. I'm Sako from Georgia. ისინი ამბობენ რომ მიუხედავად მეტოქის სიძლიერისა, ხვალ საქართველოს ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე გასასვლელად მხოლოდ გამარჯვება სჭირდება. შენი ყურში ბზიკი შემიფრინდა მაინდამაინც. რო დავიწყე, მაშინ შემიფრინდა. Hey! Эти кацца блестина сабрис галатили блесхайзе да бандяк. ფონიო და გაჭაჭხული ბოდიში და გაჭაჭხული ვდგავარ რა. აი ბოდიში და გაჭაჭხული დამაყენეს რა. ეს ოპერატორები რა. რაღაცა ორკონდი რა. აი მე. აჰა, გასწორდი. თუ ისეთ სასტუმროში ვიყავი, რომ შეგძლო მქონდა რომ ევერესტზე მეძინა ტიტულს. მანდ შეგიძლიათ ხარ. კაჭი ხაბა, თემური აკობაშუმა მაგ განაცხადა რომ სრულებები შეგეძლო. არ არის პილი თქვენთვის რა. ორიგინალური ისეთ განსახორცელებად ამ დროს ყუდები. ამოსა არ შეიძლება. ისე პურე, აი უკრაინა. აი ჩესანში. ეხლა როგორ დავინდა? აი, ხაბურა, ხამოშალა. სოხუმი კანკალებს დიდი. გაჩერდი ახლა. აი მოცე. ხაკ გაგიმარჯო ხალხო. ნახეთი დაიშერო. ახალწელს გავა. დამერწმა მე ეხლაც მეცინება ირინა დამეთანხმები რომ ჩვენ ეს მომენტი. მიუხედავად ნანახი მქონდა ეხლაც კიდე მეცინება. მაინც ასე იყო და მე მაყურებელს აქვე ვეტყვი რომ ჯერ კიდე არ იყო ეს ყველაფერი რასაც ჩვენ რაც მოგიმზადეთ და კიდე ნახავთ მეორე ნაწილში ჟურნალისტების კურიოზებს. ჟურნალისტების კურიოზების გარდა ქრონიკის ობიექტივში პოლიტიკოსების უხერხული მომენტებიც მოხდა. ყველაზე სერიოზული და საქმიანი იმიჯის მქონე პოლიტელი და დღეს თქვენს წინაშე განსხვავებულ ამპლუაში წარსდგება. ხშირად სპეციალურად ხუმრობენ კიდე ხანდახან კი არ უნდა, თუმცა მათ მოძრაობებსა თუ ფრაზებს კამერები მაინც აფიქსირებენ. თქვენთვის კარგად ნაცნობი სახეები 2010 წლის აქტიური პოლიტიკოსების კურიოზები ნახეთ თამთა სანიკიძისა და ეკა სოსელიას რეპორტაჟში. ახლა კიდე დროზე წავიდეთ აქედან სანამ დინოზავრს გაუგვიძია და გაუყრივართ თავის სამფლობელოდან. ვაი. საჩამოვიდი. მოგეთილებ. მუშაობა. ვიციგძილე. საქმე ნუ ხარ გაჩერებული, წადი სხვა გზებს. სწორია. ამას თუ გამოაჩენთ, ახლა როგორ ვაცემინებ? იცით რა, რა მოთხოვნისა მე ვარ საპარლამენტო ოპოზიციიდან. უბრალოდ მინდა დავაზუსტო, რომ მე ვარ მომხრე, თქვა 7 ნოემბერს. შეგიძლია როგორ დასულ? მაინც ამის მოგვიყვანი გუტუნია. ყველა
სოფელში, ყველა რეგიონში, საქართველოს ყველა კუთხეში სწავლა უნდა გაგრძელდეს და გაგრძელდეს იმ მიმართულებით, რომელთაც საბოლოო ჯამში საქართველოს განსწავლულობა შედგება. ესე იგი 2010 წლის 30-31 ჯანდა ბაქუემ პარტიას რუსულს ნოგაიდელი და მისი პარტია იქ რომელიც არის პარტნიორი რუსეთში. იქედა რო გამოვდიოდი რაც გითხარით იმ ახლაც იმას გეუბნებით რაც აქედა რო გამოვა. ჩემი თანდასწრებით არჭამა არის საშიში, იმიტომ შეიძლება ყველაფერი მე შეგიჭამო. რატომ არ შეიძლება იგივე გოზინაყი როგორც ძალიან კარგი დესერტი ადამიანმა მიირთოს აპრილში ან ნოემბერში, რატომ და ხდებოდეს ეს მაინც და მაინც იანვარში. გავიგე ხო რამე მაგრამ ჯომში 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 მაგრამ რა სინქრონი გააკეთა? მინდა გავწე პასუხი. კალბატონო, ქრისტიან დემოკრატებიდან მის კვარი არ ვიცი, მაგრამ ყოველში გრიგორი აა. ყოველ შემთხვევაში. ჩიგინო კეთესა და ეს არის ბოდვა ფრენოლოგიით შეპყრობილი სააკაშვილი ეიფია დიაკი უდლის ვულკანური ღრუბლის საფთხის მიუხედავად მაინც აგრძელებს ჩვენი ფულით უთაბოლო ინტერკონტინენტალურ მოგზაურობას. შემომტან ბენზინებში წვიეს რაოდენო როგორ ჩვენმა გამოსილება გვიჩენ ყველა ეს ბენზინები აკმაყოფილებენ ეტალონის. ეს არის ეტალონი ბენზინის რაოდენობა რომელიც ტყვის რაოდენობა რომელიც უნდა იყოს. ეს არის ტყვის ეტალონი ბენზინში რომელიც უნდა იყოს ბენზინში არ ვიცი რა. რეპორტაჟი ჩემოგვითავაზებინა. თქვენთვის კარგად ნაცნობი სახეები 2010 წლის პოლიტიკოსების კურიოზების მეორე ნაწილი ვნახოთ. კრილელსები კიდანო ესვები და კუკუშკა მიგვაკროლებს წინ ცოტაც და ისევ თბილისი ვიქნები და მეგობრებს მოვიგონებ წინ Are you ready to rock? And when we're gone from here, well, our friends will be drinking all the beer. Everybody sing! In heaven there is no beer. That's why we drink it here.
ცოტა აქეთ გასმოიწვია. შემოგიყვრ რა. სათვალებში გავისტორებ მოიცადო. ყველანი ძალიან ლამაზები ხართ. სამწუხაროდ ნდობა სახელმწიფოს ადმი. ჩემი ძოლია. მაგარი კარიკატურებია. არ მჯერ არ ვეს ვებხვაძეა. არ გავს. თავი არ გავს. ვერ მიხვდები რომ მე ვარ თორე სხვა კი არაფერი. პარლამენტის თავმჯდომარე საერთოდ არ არის. დამშვიდეთ. აფერხებთ საარჩევნო უბნის მუშაობას და დავწერ საჩივარს. ჭვირით მიკროფონებს. ნაესდი მიეცით. არ მომწოს ნაესდი. ა მილიბენდი ვინ არის შენი აზრით? მე ვს მიშლე. რეჯი გაჩუმდი. ა თუ არ გაჩუმდა. სტუდენტებს დამჯერია რა გონიათ. We cannot sustain. Was that making an exception for law enforcement? Give me the phone. All right? Come here. Let me see this. This is interrogation. I'll be right back. Wow. Keep falling on my head, and just like the guy whose feet are too big for his bed, nothing seems to fit. Those raindrops are falling on my head, they keep falling. So I just did me some talking to the sun, and I said I didn't like the way he got things done. ისე მაინც დამაყენეთ რომ ძალიან გასაროგო გამოჩერელი. ძირითადად კონცერტი როგორი? მერდი ეს თუნდა გადაიღო? და შეიძლება ძირითადად მკერდი გვექნება კალი. She always knows her place. She's got style, she's got grace. She's a winner. ჟურნალისტები მთელი წლის განმავლობაში მუშაობის დროს როგორც კადრის მიღმა, ისე პირდაპირ ეთერის დროსაც ხვდებიან უხერხულ და სასაცილო ცილო სიტუაციებში. ჩვენც მათ შორის 2010 წლის ქრონიკის გამოშვებებისას ბევრი კურიოზული სიტუაცია დაგვამახსოვრდა. ნახეთ რა და რატომ ხდება ეთერის მსვლელობისას რეკლამის შემდეგ. თავად გმირს ახალგაზრდა მსახიობი ნიკო ნინო თამნა თაკომახარაძე ასრულებს. გოგონა გარდაცვლილი ცნობილი პედიატრის თელია წოწორიას ოჯახმა დააფინანსა საზემო წირვა. Она очень претензивная женщина, всегда ругается.